ხშირად ვიმეორებთ და ვახსენებთ პროპაგანდას, რუსულ პროპაგანდას და ასე შემდეგ, ხო? და ამ პროპაგანდაში ძალიან მნიშვნელოვანია არსებობდეს მტრის ხატი. ვიღაცა უნდა იყოს, ვისაც შენ ებრძვი რა. და აი ამ ბრძოლაში ხარ, მე მუდმივად სულ და მე ხალხსაც ავიწყებ, რომ სხვა პრობლემები აქვს, სოციალური პრობლემები, რა ვიცი, შია, წყურია, ხელფასები არ არის, ემიგრაციაში მიდიან, ანუ ყველაფერი სხვა ის რაც მართლა ის სახეზე არის და რასაც ყოველდღე ხედავთ, ეგ გავიწყდება და ასე მტრის ხატი გაქვს, რასაც ებრძვი პირობითად. თავიდან სასაცილო ჟღერდა, მაგრამ პარლამენტში წლების წინ შეიტანეს ვიღაც ქოცი აკადემიკოსის ალქოჩარია ფსევდონიმად მაგის წიგნი ლუციფერის ფრხილება. აი ძალიან მეცინებოდა მაშინ და ჩემთან ერთად ბევრსაც ეცინებოდა და რა ვიცი, აი ძალიან აბსურდული იდიოტობები წერია რა შიგნით. მაგრამ რა არის მან მნიშვნელოვანი, იცით, აი წიგნში ეწერა პირველად არის ნახსენები გლობალური ომის პარტია. ხო, ეხლა რას ნიშნავს გლობალური ომის პარტია? მე ყველამ აიტაცა და სამთავრობო დონეზე ამაზე ლაპარაკობდნენ და დღესაც აი მთელი მედიები და ესენი ამას ატრიალებენ, ხო, პროპაგანდისტული მედიები. ხო და რა გააკეთეს, იცით, აი ჯერ თავის თანამშრომლებში, საჯარო მოხელეებში დაარიგეს ეს წიგნი, წააკითხეს რაღაც ტვინში ჩაუდეს ეს გლობალური ომის პარტიის იდეა და შემდეგ უკვე ფართო მასებზე გაიტანეს, რომ აი თქვენამდე მოსულიყო ეს ტერმინი და ყველას ამაზე ელაპარაკა. აი მარიამ ლაშქროვარი ხო იცით, დებილი ქოცი გლობალური ომის პარტია მართავს და მასონები და რაღაც სისულელებს რო ლაპარაკობს, ხო? ესეც აი პროპაგანდის დაყოფია რა, ვიღაცამ ჩაუდო ეს წიგნი, წააკითხა ალქოჩარის, აი დებილი აკადემიკოსის წიგნი წააკითხა და ამ სულელმა გოგომაც ამის რაღაცა მტკიცება დაიწყო. ამაში სასაცილო არაფერი არა, ეს ადამიანები არიან ისინი, ვინც დღეს ჩვენ მაგივრად იღებს განკარგულებებს, რა ვიცი, საქართველოს წარადგენს და რა ვიცი, მთელი ამბები რა, კატასტროფა არის რა. ხო და აი შექმნეს მტრის ხატი. შემდეგ უკვე რა ვიცი, სამთავრობო მედიამ ილაპარაკა ხალხში და უკვე დონეზე არის, რომ აი ხალხი გლობალურ ომის პარტიაზე და დიპ სტეიტზე ლაპარაკობს და თავისი პრობლემების შესახებ საერთოდ დავიწყებული აქვს, საერთოდ არ ლაპარაკებენ, არ ამბობენ იმაზე, რომ მაგალითად აი ეს საავადმყოფოში რომ მივიდნენ, ვერ იმკურნალებენ ნორმალურად და რა ვიცი, ამისთვის ფული არ ეყოფათ და რა ვიცი, ნებისმიერი სხვა რამ, აი სიგიჟეები ხდება, ხო, აი ადამიანები ვერ ხვდებიან რეალურად რა დიდი პრობლემები წინაშე დგანან და ეს სოციალური პრობლემები ძალიან აქტუალურია დღეს ვიცით, ხო, ყველაფერთან ერთად და ხო და აი მის თქმა მინდა რომ ეს რუსული პროპაგანდა აკეთებს რომ თითქოს შექმნის ამ მტრის ხატს ვიღაცას რა იტყვის რომ აი გლობალური ომის პარტია მართავს იტყვის აი ევროკავშირი ამერიკა ცუდია და შემდეგ უკვე აი ამაზე რომ ატრიალებს და ამაზე საუბრობს თელი ეთერები და რაღაცები ადამიანებსაც ამას ჩაუნერგავს რომ აი ესენი რო არ იყვნენ ჩვენ ყველაფერი კარგად გვექნება იმას კი არ ამბობს რომ აი დღეს ხელისუფლებაში ვინც არიან ეს ადამიანები რაღაც ცუდად იქცევიან და ნორმალური პოლიტიკა არ აქვთ და ასე შემდეგ. არა, სხვაგან არის მიმართული რაღაც ეს კურსი, ხო? და კიდევ ერთი რამ, აი ყველაზე ცუდი რაც არის, ეხლა რა პროპაგანდასაც ჩვენ ვაწყდებით ყოველდღიურად. ეს არის აი ნეიტრალიტეტის იდეა. ნეიტრალიტეტი საქართველოს უნდა იყოს ნეიტრალური სახელმწიფო, აი შვეიცარია, სავით და ასე შემდეგ. აი ხო ხდებით, ანუ ალბათ თქვენს მოგისმენიათ ეს ხშირად და ქოცით ხართ განსაკუთრებით მოისმენდით ამას და რას ნიშნავს ეს ნეიტრალიტეტი? ანუ მე მახსოვს ქართულ ოცნებამდე ალტინფოს ბიჭებმა, ისინი რო არიან რუსეთუმე ბიჭები, თავიანთ ეთერებში დაიწყეს ეგეთი რაღაც, რომ აი მე ვარ ქართველი, არავით არის მაშა სადამე, ხო გესმით? მე ვარ ქართველი, არავით არის მაშა სადამე. ეს თავისთავად ნიშნავს ერთგვარ თითქოს ნეიტრალიტეტს, ანუ მე არც ევროპა არ მინდა, არც ამერიკა არ მინდა, მაგრამ არც რუსეთი არ მინდა თითქოს, რა. ხო, ამას ნიშნავს მე ვარ ქართველი, არავით არის მაშა სადამე. ნეიტრალიტეტის ესე თქვა და ფსევდო ის არის, რა, ეს ტერმინი არის უბრალოდ მაგას მიანიშნებს რა და რამდენიმე დღის შემდეგ, აი ყურეთ, მე ვარ ქართველი და არავით არის მაშა სადამე, აი ეს ვინც თქვა, ის ბიჭები რამდენიმე თვის მერე კრემლის წინ იდგნენ და იქიდან გველაპარაკებოდნენ. ანუ გესმის, ანუ ეს არის წმინდად რუსული პროპაგანდის ნაყოფი, ანუ მე ვარ ქართველი, არავით არის მაშა სადამე, ნიშნავს ავტომატურად იმას, რომ შენ ხარ რუსეთის ვასალი და ცდილობ რუსეთთან დაახლოებას. ანუ ეს უნდა გაიგო, ანუ არანაირი ნეიტრალიტეტი საქართველოში ამ პირობებში არ გამოვა. ჩვენ ისეთ გეოგრაფიულ არეალში ვცხოვრობთ, სადაც ძალიან დიდი დამპყრობელი გვყავს მეზობლად და შეუძლებელია მანდ ვისაუბროთ ნეიტრალიტეტზე. ჩვენ პირიქით უნდა ვეძებოთ ისეთი მეგობრები, რომლებიც დაგვიცავენ, სადაც უსაფრთხოება არის, სადაც ეკონომიკური გარანტიები არსებობს. ანუ ესეთ ადამიანებს უნდა დაუახლოვდეთ, თუ გვინდა რომ გადავრჩეთ და რუსეთის რაღაც ვასალები არ ვიყოთ, როგორც აი კადიროვის ჩეჩნეთია ისე, ხო ხდებით? ანუ ეს პროპაგანდა ცდილობს, რომ თქვენ დაგანახოთ, რომ თითქოს ეს ნეიტრალიტეტი არის იდეალური გამოსავალი საქართველოსთვის, ხო? არავითარ შემთხვევაში ნეიტრალიტეტი ამ შემთხვევაში ნიშნავს ჩვენს დაახლოებას რუსეთთან. ეს ძალიან კარგად იცით
გაიციან ცოტა ტვინი ვისაც აქვს იმ ადამიანებად და უბრალოდ თქვენ გაბოლებენ და გატყვევენ და გეუბნებიან რომ აი ევროპა ამერიკა ეს მტრის ხატი ისე მუშაობს თქვენზე რომ აუცილებლად უნდა დავშორდეთ მათ რაც ავტომატურად ნიშნავს რუსეთთან დაახლოებას ამასთანავე სამთავრობო მედიები გველაპარაკებიან რაზე რომ ყველაფერი კარგად არის დანაშაული არ ხდება რა კარგი ცხოვრებაა და ასე შემდეგ ანუ ვარდისფერის სათვალეში ვანახებენ ყველაფერს ხო მაგრამ ეს იმდენად აბსურდში გადაიზარდა რომ წარმოიდგინეთ იმედის რაღაც ერთ-ერთი თანამშრომელი ბიჭი მოკლეს ცემით და ეს პირდაპირ ეთერში ესეც ვერ თქვა ჟურნალისტებმა სამწუხაროდ მან ვერ შეძლო რომ დაეძლია ეს უდიდესი გამოწვევა ძალიან გული გწვდება ძალიან გვიჭირს ზოგადად აი ამ სიტყვების გაჟღერება რომ შაკო ჩვენთან ერთად აღარ არის მაგრამ რა ვქნათ ასია რაღაცებს ბოდიალობდნენ ანუ ელემენტარული ეს ემპათია ეს თანაგზნობის უნარის დაუკარგა ამ პროპაგანდამ და ანუ ყველაფერი დაავიწყა ანუ ადამიანობა დაავიწყდა რაც თავარი ანუ არ ლაპარაკობ იმაზე რომ ჩვენ მხარეს ადამიანები ვინც არიან და რომლებიც დაასახიჯრეს სპეცრაზმელებმა აი ალექსი თირქიას რომელსაც ასევე ჯანდაცვის სამინისტრომ ოპერაციის თანხა არ გამოუღო წარმოიდგინეთ რამხელა ეს ასაშინელებაში ცხოვრება ქართული ოცნება არის ეგ ტერორის მანქანა რომელიც მე კიდე ზევიდან დაგცინის ანუ ადამიანი კინაღა მოკვდა აი კომაში იმყოფებოდა ახალგაზრდა ბიჭი და მათი ნასროლი იმით კაფსულით ხო ადამიანი კინაღა მოკვდა მათი ნასროლი კაფსულით და კომაში იმყოფებოდა რამდენიმე დღის განმავლობაში და ამ ადამიანს ოპერაციის თანხაც კი არ გამოუყვის ანუ ხო წარმოგიდგენიათ ანუ რა დიდ საშინელებაში იმყოფები და როგორი ხელისუფლება ასე ვთქვათ მართავს ამ ქვეყანას ხო და აი ამით იცით რისი თქმა მინდა მარტო ჩვენ მხარეს რო არიან იმ ადამიანებს კი არ ვნებს ეს ბჭყალებში ხელისუფლება არამედ თქვენც ჯერ კიდევ ვერ ხვდებით იმას რომ თქვენამდე არის მოსული ეს რაღაც ბინძური პოლიტიკა ქართული ოცნების სხვა ყველაფერს თავი დავანებოთ ის სოციალური პოლიტიკა რაც არის ხო აი ხო ხედავთ თქვენ თვითონ რა მდგომარეობაშია აი ბჭყალებში ოჯახის სიწმინდის დღე რო ჩაატარეს და საჯარო მოხელეებს ასასილარები გადაუხადეს და ესე ჩამოიყვანეს რეგიონებიდან ხო ეს კატასტროფა ხდება ხო ანუ ეს სურათი შექმნეს თითქოს ბევრნი არიან და მე გამოვიდნენ კობახიძე ყალაძე და დადგნენ ის ადამიანები ვისაც რაღაც ოჯახის სიწმინდესთან არანაირი კავშირი არ აქვს ხო ამ დიდ აბსურდში ჩვენ გავიწყდება ყველაზე მთავარი გავიწყდება რომ ჩვენი ოჯახის წევრები არიან ემიგრაციაში და ელემენტარულ უკმაპურის ფული რო გადმოგვიგდონ აქეთ თქვია მაგას ხო ამისთვის რაღაცა დღეები არის წინავთ და ისე მუშაობენ ხო ეს ჩვენ ვერ ვხედავთ ჩვენს ოჯახის წევრებს წლები გადის და ვერ ვხედავთ და მე ვიღაცები ამბობენ რომ ყველაფერი კარგად არის ანუ რა ოჯახზეა საუბარი რა ოჯახის წმინდეზეა საუბარი როდესაც ჩვენ 10-15 წლის განმავლობაში შენს დედას ან მამას ვერ ნახავ ან რა ვიცი დედა და შვილი ერთმანეთისგან ისე ეს არის რა გახლეჩილი რა ოჯახის წმინდეზეა საუბარი ხო ეს ერთგვარი პროპაგანდა არის მოგონილი რა ამიტომ თავი არაფრის არ უნდა მოვატყუებინოთ რა ძალიან დიდი მანქანა მუშაობს ჩვენ წინააღმდეგ რომელიც იყო ჩვენი ტვინის გამორეცხვას აქედან მხარეს განახებთ ადამიანებს რომლებიც თითქოს არიან უცხოები არიან თქვენი მტრები მაგრამ ეს ადამიანები პირიქით იმისთვის იბრძვიან იმისთვის დგანან აქციებზე და ასე შემდეგ რომ ზუსტად აი თქვენი ოჯახის წევრები ნახოთ უკეთეს საქართველოში იცხოვროთ უკეთესი ეკონომიკა იყოს ჯანდაცვა უკეთესი იყოს და ადამიანად იგრძნოთ თავი ელემენტარული ხო დღეს რა გვაქვს ჩვენ მოცემულობა ვიღაც არის ერთი ადამიანი შუშის სასახლეში რომელიც არის ერთგვარ ბატონად ქცეული ყავს შვილები პრინცებად და დადიან ესე და ყველა იმსახურება მათ და არის მე ქვე კატეგორიები ერთი ზედა ბატონი მე ვიღაცა რა ვიცი კალაძე კობახიძე ვინც აი ცოტა გარდამავშვა ბატონები არიან და ყველა აი რაღაც დაყოფილი არის იერარქიებად ანუ წარმოიდგინეთ საქართველოს ის სახელმწიფო გვინდოდა ისეთი სახელმწიფო გვინდოდა შეგვიქმნა საქართველოში სადაც ადამიანი ანუ მე თქვენ ანუ ყველა ვიქნებოდით თანასწორუფლებიანები რა თანაბრები ანუ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რომ ჩვენ ვიგრძნოთ ადამიანება თავი იმად რომ ყველა ვართ თანასწორი რა კანონის წინაშე და ჩვენ არ შევხვდა ჩვენ ვართ ახლა იმ რეალობაში სადაც ყავს ბატონები ვიღაცა და რომლებიც აი გმართავენ ვიღაცები ხელებს უკოცნიან და ასე შემდეგ ანუ ეგ არის კატასტროფა მეგონა ყოველთვის რომ ბატონყობიდან გამოვედით მაგრამ ზუსტად არის ბატონყობის ანალოგია რაც დღეს ხდება და ჩვენ ვართ ადამიანები რომლებიც ამის წინააღმდეგ ვიბრძვით ბატონყობის წინააღმდეგ ვიბრძვით თავისუფლებისთვის აი ეგ არის თავისუფლება არ არის რაღაცა ისეთი ცნება რომელიც არის აბსტრაქტული გესმით ანუ იმის თქმა მინდა რომ თავისუფლებისთვის ბრძოლა ზუსტად იმას ნიშნავს რომ ეს ბატონყობა არ იყოს ანუ ვიღაც ბიძინა არ გმართავდეს გაუნათლებელი იდიოტი ტიპი რომელსაც ფული იშოვა რუსეთში ეს არ უნდა გმართავდეს მთელ საქართველოს სადაც ძალიან ბევრი განათლებული კარგი ადამიანი ცხოვრობს ხომ გესმით და ვიღაცები
ან ბატონყმობის ქვეშ ძალიან კომფორტულად გრძნობენ თავს, იმიტომ რომ საჭმლის ფულს გადაუგდებენ, იქ რაღაც საზღვარგარეთ გაუშვებენ, ამღერებენ სადღაც ევროვიზიაზე, ხო გესმის? ანუ ვიღაცები არიან იმდენად დამონებულები, რომ ეს ფული, ეს ოდნავი რაღაც პრივილეგია გონიათ, რომ ყველაფერია და ამასობაში არის არაფერი. ანუ ერთხელ ადამიანი, როდესაც ცხოვრობს, ის ადამიანი თუ თავს დახრეს და იტყვის, რომ მე მონა უნდა ვიყო და მონად უნდა მოვკვდე, აი ამაზე დიდი უბედურება არაფერი არ არის რა. და ჩვენ ვიღაცები რომ დაგვწინიან, ხო? აქედან მხარეს ვართ ის ადამიანები, რომლებიც არასდროს არავის არ დავემონებით და თავისუფლება არის ჩვენის ყველაზე მნიშვნელოვანი. თუ გნებათ ჩვენი რაღაცა ჩვენ წინაპრების ტექსტებს გადახედეთ, ჩვენს პროზას გადახედეთ, პოეზიას გადახედეთ, ეს არის რაღაც ის იდენტობა, რაც ჩვენ გვაქვს. ამის წყალობით გადავრჩით ჩვენ, ამის წყალობით მოვედით აქამდე, რომ ჩვენ თავისუფლებისთვის მებრძოლიერი ვიყავით რა. და ეს თუ დავივიწყეთ მაშინ საქართველოს ქართველობას დამთავრდება და დავივიწყებთ ქართველობასაც და ვიქნებით ზუსტად ის კადიროვის ჩეჩნეთი, სადაც ვიღაცა მანქანას გადაუგდებს, იმას გადაუგდებს და ანუ ბედნიერი იქნებიან, გაუნათლებელი დებილების საზოგადოება იქნება, ხო? საზოგადოებასაც უდავარქმევთ და სანამდროა გაახილეთ თვალები და იბრძოლეთ თავისუფლებისთვის იბრძოლეთ და გვერდში დაუდექით იმ ახალგაზრდებს, რომლებიც სადაც ყველაფერი აქვთ გადადებული, საკუთარი თავი, ყველაფერი აქვთ გადადებული იმისთვის, რომ საქართველოს იმ წუმპიდან ამოიყვანონ, სადაც ახლა იმყოფება, ხო? არანაირი კონცერტი, ვიღაცები ჩამოყავთ მომღერლები და მილიონებს უხდიან და წარმოიდგინეთ ეს მილიონები როგორ დაეხმარებოდა თქვენ სოციალურ მდგომარეობას. წარმოიდგინეთ აი ეს რამდენ პრობლემას მოაგვარებდა და ჩამოყავთ ვიღაცები იმის საჩვენებლად, რომ თითქოს ყველაფერი კარგადაა, პური და სანახაობა, ძალიან მარტივი მეთოდებით გატყუება. და ჩვენს ეგრეთ წოდებულ ხელისუფლებას ფაქტია, რომ არ ესმის მოქალაქეების. საერთოდ ჩატეხილია ხიდი. ანუ ჩვენსა და მათ შორის კი არა, თქვენს როგორც ქართული ოცნების ამომრჩეველსა და თქვენს მიერ არჩეულ ხელისუფლებას შორის ჩატეხილია ხიდი. ანუ არ ესმით თქვენ, იმიტომ რომ ვიღაცები გაზოლუქდნენ, ვიღაცებს პრემიები მისცეს. ეს პატარა ადამიანები რომელსაც რაღაც თანამდებობები მისცეს, გონიათ რომ რაღაც მაგრები არიან და რაღაც იმ რა ქვია, ციდანს წყვეტენ რაღაცებს, ხო? მაგრამ აი ზუსტად ესენი არიან ყველაზე კორუმპირებული ადამიანები, ვინც თქვენს ფულს ჭამენ რა. ანუ თქვენ არ გეგონოთ, რომ ესენი თქვენთვის რამე კარგს გააკეთებენ. ყოველთვის ისე შემოხედავენ როგორც მონას, როგორც დაქვემდებარებულს. ამიტომ სანამ დროა, უნდა გაახილოთ თვალი. დაკარგული გაქვთ, აი კავშირი გაქვთ დაკარგული. ქართულ ოცნებას მხოლოდ საკუთარი ისინი აწუხებს რა, ჯიბის გასქელება. ქართული ოცნების ამორჩეველი ხო ხარ? შენს ხელისუფლებას უნდა ის, რომ შენ ყოველთვის იყო გაჭირვებული. იცი რატომ? იმიტომ რომ რაღაც საარჩევნოდან რაღაც პერიოდში გადმოგიგდოს ის 100 ლარიანი, გადმოგიგდოს რაღაც 2 კილო კარტოფილი და შენ ამას აიღებ, გესმის? ანუ ეს უნდა ქართულ ოცნებას. შენ რო იყო მდიდარი, ეგ არ აწყობს. არ აწყობს, იმიტომ რომ მე ანუ უფრო მეც მოითხოვ ან მათ რაღაც ეს დამპლურ ნაზილურ ქმედებებზე არ გაყვები რა. ამიტომ ქართული ოცნების პირობებში შენ ყოველთვის იქნები ღარიბი, ხატაკი ადამიანი, რომელიც ეცდება მუდმივად რომ ამ ქვეყნიდან გაიქცეს, ან რავი, იყოს იმ პირობებში, ველურ პირობებში რა. და ამისგან დახსნა მხოლოდ შენ შეგიძლია. მე ჩემ მეგობრებთან ერთად ვიბრძვი და ვიბრძოლებ ამ ყველაფრისთვის, მაგრამ შენ, რა ვიცი, გისურვებ იმას, რომ ბოლომდე არ მოატყუებინო თავი ქართულ ოცნებას.